ეს დიდნი აღვა იყო მოსული და პატარაზე დაიკიდავთ აი ეს ხის ხიდი აი გაკეთებული. აი იყო გამოყოფილი სოფელზე თანხადა იძახნენ გავაკეთებდო მაგრამ რა ვიცი რა გაკეთდა რა გაკეთდა. აი ისაც პოლი მიეხტოვე აი შემდეგ. სამგებელი არ ნახულობ. არა მოდი. არა მდგომარეობაში ხარ. როგორ ვიცი სამგებელი. აბია სამგებელი ხო? ხო და ეს გაკეთდა პოლი ვიკარგაზე. აბა სად გაკეთდა გაბატონ. ის უნდა არა. გაბატონ. ავტობუსები არ დადის აქამდე. აქამდე სიმაგათეთ ავტობუსი არ ემოდის. ხო ცოდონიანია. რატო არ ამოდის? ხეხი თუ წეთ გავლამოდი. თავისთავად აი ხე. აი ქედო ბირჟა. რა არის? ხეობის ბირჟა. იქი მე ავანტყოფი ხალი ყოველთვის რომ მოდის ისა. ავტობუსი აქ მარშუტკა არის. ყოველთვის აქ მოსვლამდი ფულს მიხდი. რატო უნდა გადავიხადო? ხო. და ზარნეჩი. ან თავრობისა გავა აუცილებლად.